მორწმუნეები პრემიერ მინისტრს მიმართავენ. ორასამდე მართლმადი დებლური ტაძრის 30000-მა მორწმუნემ დღეს ბიძინა ივანიშვილის სახელზე წერილობითი მოთხოვნები სახელმწიფო კანცელარიაში წარადგინა. მორწმუნეები აცხადებენ, რომ ახალი მთავრობისგან საეკლესიო სიწმინდეების, მათ შორის ანჩის ხატის ტაძარში დაბრუნებას და აიდი ბარათების ალტერნატივას ითხოვენ. ეკლესიის პრაქტიკულად ძირითად ნაწილში მოხდა ხელმოწერების შეგროვება აი ამ სამ სამსახურებრივ თემასთან დაკავშირებით. პირველი ეს არის ელექტრონული მოწმობის ალტერნატივა მოქალაქეებზე, რომ გაიცეს და მეორე კომუნისტური ათეიზმის პერიოდში ხელოვნების მუზეუმში მოხვედრილი ანჩის ხატის დედნის ისტორიის დაუმახინჯებლად გადმოცემა და უცხოეთში მყოფი და საქართველოში მყოფი ქართული სიწმინდეების ჯეროვანი პატივყოფა. აი ამასთან დაკავშირებით შეგროვდა დიდი ხელმოწერები, თითქმის 20000 ეთხელ შევიტანეთ, 10000 მეორედ შევიტანეთ, მაგრამ წინამთავრობის სამწუხაროდ უგულებელყოფილი იყო მართლმადიდებელთა აი ეს მოთხოვნები.